სამეცნიერო კვლევითი ცენტრი რადიქსის მიერ ორგანიზებული თბილისის მერვე საერთაშორისო სტომატოლოგიური კონგრესის, ახალგაზრდა სტომატოლოგთა ფორუმის კონფერენციის მონაწილეთა მოხსენებები კომპეტენტურმა ჟიურიმ შეაფასა და მონაწილეები ქორთიერთ მერიოჩი დააჯილდოვა. რამდენიმე წელია უკვე ახალგაზრდა სტომატოლოგების მეცნიერული კუთხით განვითარებასაც ესე ვთქვათ ვუწყობთ ხელს და ჩვენი კონგრესის ფარგლებში ტარდება სტუდენტების და რეზიდენტების სამეცნიერო კონფერენცია. მონაწილეების ნაშრომები სტომატოლოგიისა და მომიჯდავი მეცნიერებების მიმართულებით იყო წარმოდგენილი. თბილისის მერვე საერთაშორისო სტომატოლოგიურ კონგრესზე ახალგაზრდობის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, ვინაიდან ეს ჩვენს ახალგაზრდა სტომატოლოგებს ძალიან საინტერესო გამოცდილებას აძლევთ, მათ საშუალებას, რომ გაიღრმავონ თავიანთი გამოცდილება და ცოდნა სტომატოლოგიის სხვადასხვა მიმართულებით და გარდა ამისა წარდგნენ მოხსენებით ძალიან დიდი აუდიტორიის წინაშე. კონფერენციაში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტომატოლოგიის სპეციალობის სტუდენტები ანანა ჭულუხაძე, თამარ ლომიძე, ლევან ბორტიშვილი, ანა კიზირია, დიანა ჭიპაშვილი და 2017 წლის კურსდამთავრებული მარიამ ნატროშვილი მონაწილეობდნენ. წარმოადგინეთ თემა, რომელიც იყო ორი პრეპარატის შედარება, ხელმძღვანელი იყო კონსტანტინე კაჭარავა და ძალიან დიდი მადლობა სამეცნიერო კვლევით ცენტრ რადიქს ახალ გამოცდილებისთვის. საერთო ჯამში კონფერენციაში 8 საგანმანათლებლო დაწესებულება და 21 სტუდენტი ჩაერთო. დაჯილდოების ცერემონიალს კესეუს მედიცინის ფაკულტეტის დეკანი ლალი მეგოგიშვილი ესწრებოდა, რომელმაც უნივერსიტეტის სახელით პირველ ადგილზე გასული მონაწილე პლანშეტით, ხოლო მეორე და მესამე ადგილზე გასული სტუდენტები სამახსოვრო საჩუქრებით დააჯილდოვა. სტუდენტური და სარეზიდენტო კონფერენცია, ეს არის მათთვის ძალიან დიდი სტიმული თავიდანვე ჩაერთვნენ როგორც სასწავლო პროცესში, ასევე სამეცნიერო საქმიანობა განვითარებას. This conference is a good chance for young and future professionals to develop their skills and of course with help of our supervisors and senior generation.